მედიკამენტების რეცეპტით გაცემის გადავადებაზე მსჯელობენ პარლამენტში. ზაფხულში წამოწყებული ინიციატივით იანვრიდან წამლების რეცეპტით გაცემის წესი უნდა ამოქმედებულიყო, თუმცა ეს წესი ეტაპობრივად ამოქმედდება იანვრიდან სექტემბრამდე. ლაპარაკია 3000-ზე მეტ მედიკამენტზე, რომელთა შორისაა ანტიბიოტიკებიც. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის მესამე ეტაპი ბოლომდე არ დასრულებულა და ბიზნობრივი ჯგუფები, პენსიონერები, სოციალურ დაუცველები, მასწავლებლები და ასე შემდეგ ისევ რჩებიან სადაზვერვო კომპანიების წევრებად და ხშირად არის რომ არის ხარვეზები. ამიტომ ვფიქრობთ არის საშიშროება რომ გარკვეული ჯგუფი პაციენტებისა დარჩნენ ექიმის კონსულტაციის გარეშე და შესაბამისად ვერ მიიღონ იმ კონკრეტულ პრეპარატზე რეცეპტურის ეფექტურად ამოქმედება სწორად შესაბამისი გაიდლაინებით არის აუცილებელი. უპირველეს ყოვლისა უნდა გვესმოდეს რომ ამ ეგრეთ წოდებულ მეორე რიგის პრეპარატებში ძალიან ბევრი პრეპარატია, რომელსაც ნარკომანები იყენებენ სამწუხაროდ კუსტარული ნარკოტიკების დასამზადებლად თავის ძალიან მძიმე შედეგებით. ესმის გარკვეული ეტაპობრივობის მნიშვნელობას შესაძლებელია ეს იყოს, მაგრამ ეს არ უნდა აცდეს გონევრულ ვადებს. ბოლო მთავრობის ხომაზე უკვე წარედგინა პარლამენტს, მთავრობამ დაამტკიცა ორი ყველაზე აგრესიული პრეპარატის გადატანა არა მარტო მეორედან პირველ ჯგუფში. შემდეგი ეტაპები ეს არის ის პრეპარატები, რომლებიც ყველაზე აქტიურად გამოიყენება დღეს ნარკოტიკული თხრობისათვის. ეს არის ნერვულ სისტემაზე მოქმედი პრეპარატები. პირველი ლოტი იქნება ეს, შემდეგი ლოტი იქნება გულსიზრდათა სისტემაზე მოქმედი მედიკამენტები, შემდეგი ლოტი იქნება უკვე ძლიერ მოქმედი სედატიური საშუალებები.